კოლეჯ ჰორიზონტისა და პოლიციის მიმდებარე ტერიტორიაზე, იქ სადაც გზაჯვარე დინია მოქალაქემ საყოფაცხოვრებო ნარჩენებთან ერთად ნაგვის ურნაში აალებული ნივთი ჩააგდო, რომელსაც ცეცხლი ელვის სისწრაფით მოედო. სახანძრო სამსახურის მოსვლამდე ნაგვის ურნა მთლიანად დაიწვა. ამ ფაქტთან დაკავშირებით ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ თითოეულმა მოქალაქემ უნდა ეგრძნოს პასუხისგებლობა და უნდა უყვარდეს ყველას მისი ქალაქი და შესაბამისად შეგნებულად არ უნდა ხდებოდეს ასეთი რაღაცის გაკეთება რა. არის, მე ვფიქრობ, დაუდევრობა მეტი რა უნდა ვთქვა.